unda daes vas tsertili im utiprobas im musgavsobas romelsats tripit gekovat gaetsavat dasrauli mozdrava da stilobs romels miqvanos sva dasasulisken im ubedurebisken romelsats kvia კონფრონტაცია რომელსაც ქვია ეროვნული დაპირისპირება და ეროვნული უთანხმოება. დღეს რიჩი თავად ფენი ფორმირებული ხართ რომ დღეს არის ბაჩო ახალაიას ციგნი ბაჩოს ბაჩო ახალაია ციგნა წოდებული თუმცა მე დარწმუნებულება რომ ბაჩო ახალაიას იმდენად ესმის თუნდაც სემიონტიკა და პოლიტიკური დიგრაციები როგორც დაუშვათ ჩინოს ახლა ბერული მაგრამ ეს მონათესმის ციგნად და დღეს უნდა სამშობლოს სიტყვა სამშობლოს უარყოფელი ადამიანების ადამიანებს სურთ რომ თითქოს და ჩვენ გვითხრან დაგვანახონ რა არის სამშობლო რა არის აფხაზეთი როგორც კი აფხაზეთი და ასე შემდეგ მაგრამ ჩვენ თვითონმა ჩვენთანაა ვიცით რომ ზუსტად სააკაშვილის რეჟიმმა სააკაშვილმა მისმა მოსკიდულმა ელიტამ საქართველოს გამარჯობა წაართვა როგორც პაულისა ეს არის ზუგდიდის და სამეგრელოს ამჯერ ზუგდიდის საზოგადოების განსაკუთრებით საპროტესტო აქცია. ეს საზოგადოება კიდევ ერთხელ შეიკრიბა, რათა კიდევ ერთხელ გამოხატოს თავისი პროტესტი იმ ხელისუფლების მიმართ, რომელიც წლების განმავლობაში მართავდა ჩვენს ქვეყანას. ამჯერზე ეს ეხება ციგნის პრეზენტაციას, რომელიც სინამდვილეში არის ისევ და ისევ ფარსისა და სიყვარულის საფარველ ქვეშ და ისევ ემსახურება იმას, რომ გარკვეული პოლიტიკური აქტივობის ქვეშ იყვნენ ეს ადამიანები. საზოგადოებრივი აზრის დარბაზმა დაგეგმა ეს აქცია. მისათვის რომ დაამთავრდეს ერთ და სამუდამოდ, როგორც იქნა გაჭრებული, ერთი ძალიან კარგი ტერმინი არსებობს კოლხოში, მეორე ხანი, ანუ გაუკვლობისა და პროტების ხანა სამეგრელოში დაესვა საბოლოო წერტილი. ჩვენ გვინდა რომ მოუწოდოს საზოგადოებას მშვიდობიანად, საზოგადოებრივი აზრის გამოხატვით ივიდეთ იმ წერტილამდე, რომ ერთად უთხრათ უარი საბოლოო ნაციონალურ მოძრაობას, დამთავრდეს ეს პროტება. თუნდაც თვალი აუხელოთ ძალიან ბევრ მოხალახეს, რომლებიც არიან ჯერ კიდევ შესტენილები და თუნდაც დღეს როგორც გავიგეთ ეწყობა პრეზენტაცია ბაჩო ახალაიას წიგნისა სოფომი ჩემი იერუსალიმი და სწორედ გვინდა რომ უთხრათ შევასრულოთ ახალგაზრდობას რომ ამ ადამიანებს თუნდაც იმ პრეზენტაციაზე მოსულ პიროვნებებს არა აქვთ უფლება ასე ხმამაღლა ისაუბრონ აფხაზეთზე როგორც აფხაზეთის კვიდრი ასე ვაპროტესტებს მათ ესერგი მზაობას ვის თაღებრო თუმდა იმათ მაგ ყველაფერი გააკეთეს იმისათვის რომ აფხაზეთი და თავიანთი ტკივილია შეიძლება რაღაცა ისინი მოღალატეები და რაღაცა არ არიან მაგრამ თავიანთი საქმე მათ გააფუჭეს ყველაფერი ეს ერთი იმას რომ აი წიგნის გამოშვება და ესეთი რაღაცები არ უნდა ბედავდე რა ასეთ რაღაცებს რატო ფიქრობთ ასე ფიქრობთ იმიტომ რომ ძალიან ცუდი გაუკეთეს ხალხს და და ვეცადოთ ყველანაირად რომ ასეთი კატეგორიის ხალხმა უნდა უკან დაიხიოს რა როა რომ დაიხიოს უკან